ფოლკური სახელმწიფო ცენტრის საგამოფენო დარბაზი მხატვარ თინათინ ბახტაძის პერსონალურ გამოფენას მასპინძლობს. ხელოვანმა დამთვალიერებლებისთვის ბოლო ერთი წლის ნამუშევრები წარადგინა. შემოქმედების ნაწილი მხატვრის მოგზაურობის საფიშტილებებს გვაცნობს, ასევე ხვდებით სერიულ ნამუშევრებსაც. ექსპოზიცია ფოლკლორის ცენტრში 17 მარტამდე დარჩება. დღევანდელი გამოფენა არის ბოლო ერთი წლის განმავლობის შესრულებული ნამუშევრები. არის სერიების, შეიძლება ესე თქვა, რაღაც რამოდენიმე ნამუშევარი სერიაში შესული. დანარჩენი მოგზაურობის შედეგად, ანუ მიღებული ინსპირაციიდან გამომდინარე ნამუშევრები. მაგრამ საბოლოო ჯამში რაღაც ერთიანად გავაერთიანე, ესე ვთქვა, და რაღაცა ერთიანი კომპოზიცია მივიღე, მე მგონი. და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ დამთვალიერებელი სიამოვნებას მიიღებს.